სულ უნდა დაიბეჭდოს 3 მილიონი ნახევარი ბიულეტინი, მათ შორის ჩვენთან სტამბაში 350,000. პროცესი კარგად მიმდინარეობს, უნდა დამთავრდეს ეს ყველაფერი პარასკევს, შეიძლება მანამდეც დავამთავროთ თუ ესე გაგრძელდა ყველაფერი. დესკომ დღეს დაიწყო საარჩევნო ბიულეტინების ბეჭდვის პროცესი, რომელიც გაგრძელდება რამდენიმე დღე. ბეჭდვის პროცესს დააკვირდებიან როგორც ცსკ-ოს წევრები, ისე რვა სადამკვირვებლო ორგანიზაციის წარმომადგენლები. დაახლოებით სამი დღით ადრე არჩევნებამდე საარჩევნო ბიულეტინები, ასევე საარჩევნო მასალა უკვე მიწოდებული ექნებათ საარჩევნო ოლქებს, საიდანაც მოხდება ამ მასალების მიწოდება საარჩევნო უბნებისთვის.